Use. Utas kredytet mi oket mu oket ot. Da? Opa! Man kann das eigeba. Nice! Na, man kann das eigeba. Intros Musika. What up? It's Becca! Gamarjoba xalxo, rogor bzandebit, davurdit omdeno videotit. Kven wer tsarmovidgent, rogor momenet ra amis tkma. 10 dghe viqavi gamoketili covid sastumroshi. Საშინელება თავს გაუფრთხილით შემოკარგებო კოვიდი ძალიან ცუდი რაღაცაა ყველას დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის ყველას დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის ჩათვალეთ რომ ნაწილობრივ თქვენი დამსახურება მე რო გავმჯართელდი თავს გძნობ ჯიგრულად ჯანზე ვარ მზადა ვარ გავაგზელო YouTube-ზე მოღვაწეობა და იმედია თქვენც მზად ხართ კარ მექანიკოსის სიმულატორის კარ მექანიკის სიმულატორს მანქანის მექანიკოსის სიმულატორის შემდეგი ეპიზოდისთვის ძალიან მომენატრა აკაურობა ჩემი კომპიუტერი მომენატრა და რა თქმა უნდა ეს თამაში უნდა გადაგვიღო იმიტომ რომ ძალიან მომეწონა იმედია თქვენც მოგეწონათ გამოხმაურება კარგი ქონდა დღეს სხვათაშორის ეს გაკეთება მინდა დღეს მინდა ვიპოვო მანქანა ნაგავსაყრელზე კი არა და ჯარტში ჯარტის მანქანას ვიპოვით და აღვადგენთ იმიტომ რომ აქ ეგეთ რაღაცაც შეიძლება ჯანკიარდის განყოფილება გვაქვს. ჩვენი სახელოსნო ჩემოკარგებო და უბრუნდით აკაურობას. ჩვენ სახელოსნოში ტექნომუსიკა ისე უკრავს, დიახ. ახლა ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ. ახლა ჩვენ უნდა გადავდეთ ჯანკიარდზე. როგორც ხედავთ, ფული მაქვს 30000. საკმარისი იქნება წესით. კარგად ვიმუშავე. როგორც ხედავთ, მერვე ლეველზე ვარ. ტულბოქსში ეს რაღაცა სკილები მაქვს გახსნილი. მეტი არაფერს გახსნა არ შემიძლია ჯერჯერობით. არაფერი ისეთი სკილი არა. სწრაფად შემიძლია უფრო ხრახნების დაჭერა მოშობა და ასე შემდეგ. ხო და მანქანის დეტეილინგი გავხსენე, შემიძლია ინტერიერი გავაპრიალო, ასევე მანქანას გავრეცხო. ძალიან კარგი. გადავინაცვლოთ მაპში. სადა გვაქვს ჯანკიარდი? აი ჯანკიარდიც აქ არის. უი, ხო და ბარნფაინდებიც გვაქვს, ხალხო, თუ მოვასწარი ამ ვიდეოში ბარნფაინდებსაც გავაკეთებ და ან ცალკე სხვა ვიდეოს გადავიღებ ბარნფაინდებისთვის, ანუ მიტოვებულ მანქანებს ვიპოვით და აღვადგენთ, მაგარი საინტერესო იქნება. ოკეი, ჯანკიარდი. გადავიდეთ ჯანკიარდზე. ესეც ჩვენი ჯანკიარდი, მეგობრებო. ჯარტში მოведით, ახლა კი ვიპოვოთ ის ერთადერთი და განუმეორებელი მანქანა. ერთ-ერთი და განუმეორებელი. ტაკ, ტაკ, აბა, რა შეიძლება რომ ნახოთ აქ. ჯერჯერობით ნაგავია მეტი არაფერი. რამე ესეთი კლასიკა თუნდაც ძალიან მაგარი იქნება. რამე მანქანა არის აქ? ამის აღდგენა შემილია? არ შემილია. ამის აღდგენა არ შემილია. ძალიან კარგი. დღეს რაღაცა ვერა ვართ ჯარტში? იმიტომ რომ ერთი ორჯერ რომ მოვედი აქვს, რომ მოვედი აქ, კაი მანქანები დახვდა. ახსადგენი. აქ, აქ უბრალოდ ჯარტი, ოკეი. უუ, ეს რა არის? რაღაცა კაი ჩანს. Mini pickup. შეიძლება ამის აღდგენა, მაგრამ იქნებ რამე უკეთესი ვიპოვოთ. ასე რომ გავიარ გამოვიაროთ და მე დავუბრუნდეთ ამას თუ რამეა. ოპა, ეს რა არის? რაც ხავს ხედავ. ო, ეს მგონი უკეთესია. შვენიერი მასალქარის ვიძე, ეს იმას გავს ხო, შერულეთს გავს ხო? ძველი შერულეთი რო არის. მე მგონი ამაზე მუშაობა შეიძლება ხალხო. აბა ნახოთ რა დაგვიჯდება. By car. 8000 ღირს. რა ამბავია? Edgewood Wildcat, ძალიან кай. ვიყიდოთ ეს by car. რატომაც არა. გარაჟში გადავიყვანოთ პირდაპირ. მეტი არაფერი საინტერესო არაა. Всё, გადავით გარაჟში. ძალიან კარგი. ესეც ასე ახლა მოვიყვანოთ ჩვენი მანქანა. Уф, სუდალეწილია. დედა აღარ აყავს იმას, რა ქვია, engines. კაი, შევამოწმოთ. დავაინსპექტიროთ. დავათვალიეროთ, რა ხდება მანქანაში და როგორ არის. აჰა. Okay, engines-ზე საშინელება, საშინელება, დედა აღარ აყავს, გაფუჭებულია, ყველაფერი გაფუჭებულია. თლიანი ენჯინი მაქვს აყიდელი. Suspension-იც განადგურებულია, რა თქმა უნდა. აბა, რას მოველოდი? არც არაფერს. უკანა suspension-იც გაფუჭებულია. დედა აღარ აყავს. არც ერთ ნაწილს. რაღაცა ნაწილები აკლია, რაღაცები აქვს, მაგრამ არ ვარგა. ჩვენი იდეალური პროექტი ხარია, მე თუ მკითხავთ. ოკეი, რას გავხარ? იქნებ გავრეცხოთ ჯერ. მგონი კაი იქნება რომ გავრეცხოთ, ხო? Car wash გადავიყვანოთ. აბა რამდენად გაირეცხება მაინტერესებს. ჯერ ინტერიერი დავა დეტეილინგოთ. რამის და თეილ და დეტეილინგება თუ შეიძლება. ოპა, რა გინდა რა ლამა ნუ გალამაზდა, ხო იცი? გაწკრიალ და უცებ შიგნიდან. ნაის მომწონს. და გავრეცხოთ. მიუაკერხეთ. გამხელაზე გაირეცხა, აბა. ნუ, იმას ჯობია რაც იყო. უფრო მეტი ჟანგი გამოშთა. ძალიან კარგი. არ ვიცი ამას როგორ აღვადგენ, რამეს ვიზამ მოკლედ. ინტერიერის ნაწილები, გარენაწილები, ყველაფერს საყიდელი მაქვს. მოდი ეს ჩვენი ენჯინი დავშალოთ ბარემ. ყველაფერი დასავედებელია, რა იყო. ძალიან კარგი. მოხსენი ტაგი. Timing cover-ი, timing chain. რომელიც ასევე საშინელ მდგომარეობაშია. აბსოლუტურად ყველაფერი საშინელ მდგომარეობაშია. აი, რამდენი ბოლტია რა არის?
გამშავდიო. მოხსენით გამშავდი. მე რა უნდა მოხსნათ? აა, ეხა კომოდა უნდა შევხედოთ. მაგრამ ის ატვარი ხსნება. ოილი დიპსტიკი ამოვიღოთ. აუ, ვაფშე არა აქვსეთი. ოკეი. რა თქმა უნდა, არ ეკნება. მარჯვენა ბლოკის თავი მოხსნათ. ძალიან კარგი. ცილინდრები გვაკლია, არ გვაკლია, მაგრამ საშენ მდგომარეობაში იქნება, რა თქმა უნდა. განადგურებულია ცილინდრებიანად. ვაფშე ყველაფერს აკედელი გვაქვს. შარში გავყავით, თავი ახ. ახლა მგონი ქვემოდან უნდა შევხედოთ, ხო? ავსტიოთ. ჩემეს ჯერ კარგი იქნება, ძრავის ნაწილები რო გავაკეთოთ, მძავი რო გავაკეთოთ, გავმართოთ თავიდან ბოლომდე და მე მეხედოთ ყველაფერს. ასე ვფიქრობ. აგიც მოხსნათ. დრაივ შაფტიო. ძალიან კარგი. ახლა მოხსნათ. გადაცემატა კოლოფი. ამხელა რაღაცა არის. მადლობა დიდი. ეს ყველაფერი ჩახსნილია. კრანკშაფტიც მოხსნილია. ძალიან კარგი. ახლა მგონი უნდა ჩამოწვი და ამოვიღო ენჯინი. აჰა, ბლოკიც ამოვიდაი, ძალიან კარგი. მოდი ეს ყველაფერი ჩახსნით, იმიტომ რომ საშინელ მდგომარეობაშია. აზრი არა ქამების დატოვებას. ვაინ საყიდლების სიაში უნდა დავამატო, ასე რომ. ქუნდები, ტორმოზ დისკი, ყველაფერი გაფჭებული აბსოლუტურად. 68 ნაწილები ჩახსნილი არის მგონი, ხო? ეს მარცხენა მხარეს და მე მარჯვენა. ძალიან შრომატევადი საქმეა, მინდა გითხრათ. სათავ ტოლებს მოხსნა არ გინდა? 0-დან ვაწყოთ მანქანას ჩათვალით. მაგრამ მევასება. ძალიან მყავს ეს რაღაცები. ძალიან ბევრ ვიდეოს უყურებ ხოლმე მანქანის დაშლა აწყობებზე. ისევ ყველაფერს შეკეთება რომ შემეძლოს, ვაფშე მაგარი იქნებოდა. თუ განვაახლო ნაწილები. შეიძლება ნეტა? რაცხა არ ამგონია. და ძლივს დავშალე წინა მხარე, ეგრეთ წოდებული პერედოკი. მე მგონი ასეთ პოზიციაში რაც შემეძლო ყველაფერი მოხსენი, ხო? ა ფიუზ ბოქსი, ოკეი. მანამდე უკანა მხარეს გადავიდეთ. ჩახსნათ აქაც ყველაფერი. შაჟჟანგებული არის ყველაფერი აბსოლუტურად, რა თქმა უნდა. აუ, ბარაბნიან ტორმოზები, როგორ არ მევასება. მაგრამ ჩვენ ვერაფერი შეგვაჩერებს. რა თქმა უნდა, გავაკეთებთ. так, ახლა უნდა ავწვიოთ მანქანა, რომ მოხსნათ ყველაფერი დანარჩენი. ეს იხსნება? კი. U-bolt-ი ქვია. იმიტომ რომ U-ს ფორმისაა. ედავთ რაღაცები ვიცი. მარჯვენა მხარეს ჩახსნათ. ძალიან მშვენიერი. რეზინის ტულკები არის, ხო, როგორც ქართველები ეძახიან. Rubber bushing. საღოლ იმას, ვინც ყველაფერს თავისი დაკეტებს, არიან ეგეთი ხალხიც დამიჯერეთ, ვინც თავიდან ბოლომდე თავისი ჩილის მანქანას. მე აწყობს. так, ეს ჩახსენეთ, ძალიან კარგი. ახლა წინა მხარე. ესეც აი ასე. კი, ვთქვი როჯერ მატორჯობია დავშალო ავაწყომეთ კი, მაგრამ ბარემ მივაყოლე ყველაფერი. всё, დაშლილია მანქანა. დარჩა ჟანგენი ფრეიმი. ამასაც გამოვასწორებ, რა თქმა უნდა. ოკეი, ჩამოწიოთ ჯერჯერობით. ცარელა სკილეტია მოკლედ რა. სიდენები წაყიდელი მაქვს, ოკეი. შევიდეთ მაღაზიაში, მაგრამ ჯერ შოპინგ ლისტი. საყიდლების სია უნდა ჩამოწეროთ. так, ინვენტარში რეები მაქვს. ოკეი. სპეისით ვამატებთ საყიდლების სიაში და ძალიან ბევრი რაღაცა როგორც ხედავთ. ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან. იმედია ფული მეყოფა ამ ყველაფრისთვის. так, იმედია არაფერი გამომრჩება, თუ გამომრჩა ახლიდან და დაუბრუნდე. არაფერია. ყველაფერი კარგად იქნება. რაც დაგვაკეთება, იმასაც ვიყიდით. და ეს სხვა მანქანისაა. როგორც ვიცი. და როგორც ხედავთ ინვენტორში მაგ barnfindების მაპის ლოკაციები, მიტოვებული ადგილები, სადაც მანქანები იშოვება, მაგასაც გავაკეთეთ თქვენ შემდეგ ვიდეოში, იმიტომ რომ ვერ მოასწრებთ ამ ვიდეოში. აი, ახლა შევიხედოთ მაღაზიაში. shopping list. Leaf Spring U-bolt. ძალიან კომფორტული ფუნქცია აქვს, ხოთ შორის დააჭერი რამე თუ გინდა shopping list-იდან და გამოგიგდებს. так, ეს მინდა 4 ცალი. 4 ცალი არის. ეს წავშაროთ, იმიტომ რომ ვიყიდეთ. Leaf Spring, მაგრამ რამდენი მინდა? 2 ცალი. ოკეი. ეზეც 2 ცალი. by part. მოკლედ ამ პროცესს გადავახო, თქვენ რომ არ მოიწყინოთ, ყველაფერი ნაკედი მექნება ზუთხანში. так, მგონი ყველაფერი ნაკედი მაქვს. ყველაფერი არ მექნება ნაკედი, იმიტომ რომ რაღაც ნაწილები აკდა მანქანას, მაგრამ მანამდე სანამ ყველაფერს გავაკეთებთ, welder-ით ავიღოთ და შევაკეთოთ ექსტერიერი. მანამდე დავაძოთ რაღაც რაღაცები. მაგალითად ეს მომძრალია. ეს არ შეიძლება, rear window მოვაძროთ. ესენი იყოს შეგნით. რაც შესაძლებელია შევაკეთოთ. მაგრამ შეღებო არ შემიძლია ჯერ მგონი. რომ იქნება ასე. ძალიან კაი, მანქანა გაშიშულდა. use. უთას კრედიტად მივაკეთოთ. და
Opa! Mankana შეიგება. Nice! Რა მაგრა გამოიყურება. Შენია ლური. Და ესე შეკეთებულია. Დაუბრუნოთ თავის ადგილზე. Exterior-ის ნაწილებიც ვიყიდოთ. Ესე იგი, ორივე კრილო, body shop და ეს მანქანა ყავს ჩვენ. Მარცხენა კრილო, მარჯვენა კრილო. Ქუშებიც არა გვაქვს კონი, ხო? Ჯერ ესენი ვიყიდოთ. Ნაკედია, ესეც ნაკედია და ესეც ნაკედია. Imedia pulli miqopa qolaferši. Nelela davitqot damagreba qolapris 100. Mimagrebul. Vai shegebo ar shemilia jer. Isorom ikneba shava da esnatsilebi. A es aram, okey. Damagrot farebits. Zalien kai mankanas emsgavseba. Ratkomunda es, ratkomunda es. Esets. Au pulli miqos ra qolaferši ra. Kapoti. Ora bagari kapoti ak. Tan gavagot es. Shushebi qualaferi visqidot. Miomagrot. A 2 tseli khar viqidi, ara, kai, kai. Esets mzad ari. Tan trainers midis qualaferi. Gegmis mikhedvit. Ratom gats ar vitsi. Vets mikvirs. Zar magaria. Modi ekha khovidan 60 natsilebi davamagrot. Da ramis davoqla egis vnakhot. Ukana mkhari avazqot. A, kes akhali vak. Uprial natsilebis damagreba rogo rastoreebs. Media qualaferis meqofafuli. Imedia gweqofafuli ro mankan 100% davamtavrot. Sakmaud zuri damijda es qualaferi da patara test drive-isats gavaketet imedia. Ara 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 es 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 ar sheileba ar sheileba. Jer problemi ara. Jer saqideli mak es problemi. Amortizatorebits davamagret. Ak full tanki ara mak. Saqovis avzu gvirdeba. Sanam saqovis avzu vishovit. წინა მხარეს გავაკეთებთ. აი მაგარი გამიწდება ხა ფული რომ დამაკლდეს. აი ძალიან გამიწდება ხალხო. Please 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 არ დაგაკლდეს, ძალიან გთხოვ. ყველა ზვირად გრებული ნაწილები მგონი ვიყიდე უკვე, ხო? ABS თუ არ ჩავთვლით. ABS ფამფი ღირს ძალიან ძვირი. აწყობის პროცესი უფრო სწრაფია თუმცა. ძალიან შენიალური. აი რა მაკლია. ADD თუ shopping list. 1 მეორე დავამატეთ შოპინგ რა კომფორტული რაღაცაა ეგრე რომ შემიძლია დავამატო საყიდლების სიაში და აქ მგონი მეყოფა ყველაფერი იმედია ოა ესეც ჭირდება რადიატორი მაქვს არა მგონია რახან არა მგონია ჩამოვწვით ბანკანა ჯერ პარტ მაუნტ რადიატორი მაქვს არა მაქვს აი რადიატორიც უნდა ვიყიდოთ ad shopping list ეს მაქვს ad shopping list არც ეს არა მაქვს ხო რა თქმა უნდა უმშვენიერესი, ახლა ბლოკი ჩავაგდოთ. ახალი ბლოკი. Full filter-ი არა მაქვს. Okay, full filter-ი მინდა. Ignition coil-ი არა მაქვს, მინდა. Distributor-იც ვიყიდე. ძალიან კარგი. აი, rotor-ი არა მაქვს, distributor-ის. Okay, ეს დავამატოთ. აუ, რამდენი რაღაც არ მქონია. Brake servo-ც არა მაქვს, ხო? Cam gear-ი მაქვს, ძალიან კარგი. Так, ცილინდრები მგონი ვიყიდე. რა ქომდან რაღაც უნდა დავამაგრო ჯერ. ახო, ეს, okay. თავარი ბლოკი ჩავსვით ხალხო. Genesis-ში გავალცაცა. Так, crankshaft-ი ახალი ვიყიდე, რა თქმა უნდა. დამაგრებულია. ჩამოვწიოთ. Так, цепი მგონი ვიყიდე, ხო? კი, ვიყიდე, რა თქმა უნდა. Timing cover-იც მაქვს. Იმედია, დროზე ადრე არ ვამაგრებ ამ ყველაფერს. ცილინდრები. Уху! რა თქმა უნდა. და სვეჩები მექნება საყიდელი კიდე. სანთლები, ალების სანთლები. 8 ცილინდრი ჩატენილი იქნება. მაგრამ ქომდან დამჭერი უნდა რაღაც კიდე, ხო? ამ ცილინდრებს. როგორც მე მახსოვს. ჩემი მექანიკოსის ტვინით. ო, აი რამდენი რაღაცა ჭირს კი არა დამჭირდება. Valve push rod. Так, მინდა 1 2 3 4 5 8 ცალი, ხო? Rocker Army. Okay, ესეც დამჭირდება. ესეც 8 ცალი დამჭირდება სავარაუდოდ. კიდე რა ზვირი ღირს ეს ყველაფერი? რატო ასეთი ძვირი? რა ამბავია 100? მე დიდი ზმეც აკვირდებ. Реლეები არ მინდა ელექტრონიკაშია fuel filter. დიახ. Карбуратори არა მაქვს. Окей. Карбураторს დავამატოთ. ოხ, რამდენი რაღაც არა მაქვს. მაგრამ shock absorber-ი ხო ვიყიდე? აა, არა არ მიყიდია. ჯერ უნდა დავშალო და ავაწყო. ჯერ მივშალ მოუშალოთ ეს. ჩავსვათ ესეც. ბარემ ნიურებს რაც მიშლის და რაც თვალებში მეფეთება უნდა ჩავსო ვოჭველი. ესეც არის. Exhaust manifold-ი არა მაქვს, ოკეი.
აკ ინვენტორიში ჩავიხედოთ რები გვაქვს. რას არ გჭირდება ყველაფერი უნდა გაიყიდოს. მადლობა, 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 მადლობა. ნახვამდის, ნახვამდის. ოკეი, 4300 მომწონს. ძალიან კარგი. მაინც არ დასამაგრებელია დავამაგროთ ბარემ. ოკეი, მშვენიერი. Так. ნაგავი ახლა მოვიშორეთ, ნახან მოვიშორეთ და პლუს ფულის გავაკეთეთ. Shopping list-ში რები მაქვს. Так, ეს სწორი ვიყიდე, ერთი მაინტერესებს. ოკეი. Da arastori viqidi ratkomunda. Arts es ara gvok, arts es ara gvok. Da kak mak es intesamagrebeli. Filtri rakhan viqide. Au, a eset agara mak. Ai davamato shopping list-shi. Es davamagrot. Au, randomi khrakhnia. Au, gwerita gamonabolkis gamomtanebi agara maks. Saqideli mak egets. Glushitelis saqis natsils. Rats rats kvia agar maksos. Ui kho spark plagi. 1 2 3 4 5 6 7 8 იმიტომ რომ 8 ცილინდრიანი მანქანა ყავს. ეგ არის. გონი ყველაფერთვის მეყოფა ხალხო. ფული არის ფული. ამდენი ხრახნი რა თუნდა. Tarara rarara იმენა მანქანა გამოდის არ ვიცი ასწაული. ჯართისგან რა ავაწყეთ. Flywheel-ი მაქვს, მაქვს რა თქმა უნდა და ახალი ისინიც მაქვს. ხონაწილები gearbox-ის რა თქმა უნდა. ახალთ ახალი გადაცემათო კოლოფი ხალხ. ეგრე რა მანქანას დაემს გავსა. Так, ზეთის ფილტრი. Drive shaft-იც მაქვს, რა თქმა უნდა. და ლამაზი პრიელ ნაწილები. აუ, fuel tank-ი მაქვს. არა მაქვს. დავამატე shopping list-ში. Starter-ი მაქვს, არც starter-ი რა თქმა უნდა. ოკეი, ეგენი ვიყიდოთ ახლა. 300 რა ამბავია. და სტარტერი ელექტრონიკაში. სტარტერიც არის. ოკეი, მივამაგრეთ. სტარტერი ეს. უი ხო, სოჩები, სოჩები მერე. და ფუელ პამპი დამჭირდება, ხო ვიცი ახლა, ჰა? დიახ, არა მაქვს. ესეც ასე. ძალიან კარგი. ჩამოსვათ ჯერჯერობით მანქანა. რაღაცას დაემსგავსო უკვე, რა? იმენა ასტორებს. Ignition virus, ესეც არ მაქვს. დიახ, რა თქმა უნდა. ესეც დამჭირდება. გაყვანილობა. Water pump ფული. და რა თქმა უნდა, რემენი. მაქვს რემენი? არა მაქვს. დიახ. თითქმის აწყობილია ძრავი. თითქმის რა ძრავი უკვე დამთავრებულია, ხო? ერთი ფილტრი აკლია და double and oil pen-ი აკლია, ხო? აა და ეს ნაწილები, უი მეტე და როტკეტი. ოკეი, ოკეი, ოკეი. ესე მეც დამაგრებულია და მგონი კიდე ერთი მაკლია, დიახ. ეს ასე და რადიატორ ფან. რადიატორის პროპელატორი. ცეცუცე ფიყიდეთ. ნახად უყიდულოთ ყველაფერს. არა ფული, ფულში ისევ გარღვევა მაქვს, მგონი. Так, ახლა ამორტიზატორის ნაწილებს რა უყოთ? ესენი კარგებია. ამორტიზატორისთვის მინდა პრუჟინები. და უკანას აქვს ვაფშე პრუჟინა? უკანას არ აქვს. რა ვნახოთ. ეს ასე, ეს ასე და ეს ასე. დამაგრებულია. მეორეც ძალიან კარგი. ეს მომწონს. მივამაგროთ აბა. დიახ ბატონო. ეს ნაყიდი მაქვს. რა თქმა უნდა. ჰა, ეს არ მაქვს ნაყიდი? დავამაგროთ double wishbone. აჰა, ეგ არის. Swap-ში სხვა ავაწყე. მაგრამ ის მექნება ზედმეტად, რაც რა ხდება. ყველაფერი მზად არის აქეთ. შენიალური ავწვით მანქანა. და აქ ნახოთ რა მჭირდება. ო, ესენი არა მაქვს. ანუ ესეც ასე, ესეც ასე. გონი საკმარისია, ხო? ერთი ძედმეტი ვიყიდე მგონი. ოილ ფენი არა მაქვს. კაი. კარტერი ვიყიდოთ. ამბავია. ყველაფერი რატოა ძვირი? მე მგონი გარდა ბორბლებისა ყველაფერი დავამაგრე? Ну ту, ну ту აეწყო მანქანა? არა მჯერა. აუ ეს რა არის, ხო? Так, ახლა ბორბლები მინდა. ალამაზად გამოიყურება ვერ ვანახე. რამდენი ნაწილი დამჭა რატო? ა, ფიუზი, ფიუზი არა მიწყო. ოკეი, უნდა ავაწყო ფიუზი. ესეც მივამაგრეთ. Фью, აეწყო. Так, 255 14-იო. 1-14-ებია. 4 ცალი. აუ რა ამბავია? რა ძვირია? რაღაცები უნდა გავყიდო. ისევ ძველ ბანს ბორბლებზე დავტოვებ ამას ასე ტიპოლოგიანს.
მოდი ჯერჯერობით დავტოვოთ ტესტი პრობლემები, იმიტომ რომ ასე თუ ისე ცუდია, ხო? 17% საშინელება ყოფილა. ჰე. რამე იაფიენ ვიყიდო შანსი არა. სპანაერად. მე მგონი, მგონი იაფიენი ვიშავე? Offroad tires-ი მინდა? რომ სტანდარტი მინდა მე. სტანდარტი იყოს. მე მგონი გამოუძვერი ხალხო. 4-ც არის ძება ამდენი. მშვენიერი მყოფნის. არიქა დაამაგრე დროზე და ბალანსირება რაღაცა იქით აქეთ. ცოტა ბანძობებს ამაგრებთ, მაგრამ არა უშავს. აა, ახლა ბალანსი დაეგა, გავედით ფინიში მგონი. დავაი დამაგრდი, გობარო. ესეც ასთე, შევავსოთ ციტხეები. გაგრილების სისტემაი. და მგონი ამას ABS-ი ვაფშე არა აქვს, ხო? ABS ფამფი არ მაყიდინა. არა, ხო არ რჩება. მგონი ხალხო რო არა. ყველაფერი რიგზია. ხო რიგზია. ახლა მე ინტერიერში რა გვაკლიამ? აი, wildcat seat. ორი ცალი ეს და უკანასტენები კაკრას აღარ აღანყოფნის უკანასტენებისთვის გონი. ინტერიერში ეს დავამატოთ. ესეც ასე. ეს გავყიდოთ. და всё, მგონი ზუსტად მეყოფული, ხო? ერთ-ერთი უკანასტენები არა მაქვს. ყველაფერი ჩასხმული, მისფულ მოსმულია. აბა დავქაკოთ. აა, ოილი არა მაქვს, ოკეი, გასაგები. ყველაფერი გავაკეთე მაგის ზეთი როგორ დამოუწდა. ჩავასხათ მანქანაში ზეთი და ეგა ამგონი. დავაი, დახურეთ დაჯექი და დაიქოქე ძალიან გთხო. ეგარი ამუშავდა ხალხ. აბა გუგუნოთ. იასნა. ახლა გავატაროთ. ბრავო. Missing clip B. რა clip B კაცო? Clip B. როაკრე ძალიან кай. კიდე кай ეს პატარა რაღაცა დაფჭა და უფრო დიდი არაფერი. ჩა? მაყოფილი ხარ? წავიდეთ ტესტ დრაივზე. ტესტ ტრეკი. Let's go! ხალხო, ჩვენი პირველი ჯანკიარდის მანქანა აწყობილია და მზადა საგაზაოდ. დავაი. მენა. ჩვენი ერი სწაფია მომწონს. დაიდი ნელა ნელა. ჩემო კარგი. ახალი აწყობილი ხარ? არ დამელეთო ძალიან. მოქნევა ცევასება. ძალიან კარგი, ამას გავყიდი სავარაუდოდ. ენი დელა. უკანასიდენები ფულს ვაგროვებ. და ბრეიკ ტესტი. ლაცან. აი, გამოვიდა. ძალიან კარგი. ჩვენიერი, გამიხარდ რომ ყველაფერი ისე ავაწყერო, მუშაობს. ესეც ასე, ესეც ჩვენი muscle car-ი ავაწყეთ. დასრულებულია, მზადაა გასაყიდათ იმის მიერ, რაც უკანასიდენებს დავამაგრებ. პარა ახლა ფული არა მაქვს. მოკლედ იმედია მოგეწონათ ეს ვიდეოც, შემდეგში უკვე barn finds გავაკეთებთ, ვიპოვით მიტოებულ მანქანას და მაგას ავაწყობთ. იმედია ესეთიდან წვეული არ იქნება როგორც ეს იყო. ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. დაუბრუნდით, რაც თავარია, ყველაფერი რიგზეა უკვე. მადლობა, რომ ყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქეთ დოს კი ფორმატის ახალი შო ვიდეოს სანახავად. მე კიდე გახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.